მე და მარიამი ეხლა დავბრუნდით ლისიდან. რამდენი ვიბინეთ მარიამ? 10 კილომეტრი. ჯამში 13. ბინები გვქონდა უკვე. და ეხლა უნდა გავიმზადოთ დესერტი. რაც ჩამოვედი პასკიდან თავი არ ამიღია და ეხლა უნდა გავიმზადოთ რაღაცა ჯანსაღი. მაჩუქეს ხილის კარაქი. შაქარი არა, გუშაქროა. სახლში რაც გვქონდა და რაც მაღაზიაში ვიპოვეთ, გვაქვს ხაჭო, გაყინული ჟოლო. ჟოლო. გამშრალი ჟოლო, ეს რამდენიმე ვარიანტი გვაქვს ჟოლოს. ვაშლის ნაირსახეობა, არაჟანი, ბანანი და კივი გვაქვს. არ ვიცი რა გამოვა. სხვადასხვა ფიალებში ვაკეთებთ, იმიტომ რომ ერთნაირი ფიალები ვერ ვიპოვე. ხაჭო თვალის ზომით. ვუკეთებთ არაჟანს, ასევე თვალის ზომით და მე მგონი ყველა ვუქენით. მე ძალიან მეტი კადრი დავიჭირე. გაყინული ჟოლო, ჩემი სოფლის არის. დედაჩემმა გამიყინა ზაფხულში, რომ ჩამოვდიო და ეხვედრებინა. გამშრალი ჟოლო მოვაყაროთ, ესე. და მთავარი. ქოქოსი მაინც მქონდეს, ქოქოსი მოუხდებოდა ამას ძალიან. კარგი. გასინჯება? ძალიან კარგად გამოიყურება. 10-დანამდეს დავწერდი. ეხლა შაქარს უნდა გადავეჩვი, ამიტომ 10-დან 10, იმიტომ რომ მინდა რომ გაბჯანსაღდე და კარგად მიყვება.